Magra chai tola. Bravo. Shekinadai. Modi, modi. Kargi kitkhva da giswa, epata juri rasnishnavso. A katsba, ara sheni kha shegvi. Ara me vupasukhe uke, me vupasukhe. Ganskhavebuli, rasats kho veraketebs is, rasats vaketeb. Kho, ragatsa magdakor. Pirachi, ara feri ar khteba, kho davshorde es dedapetkeuli, mouchit es ragatsa. Да и беди ахали იქნება სიყვარ 22 შეელოდებით ახა ახა სიყვარულს არ ან 2022 წელს ეპატაჟური სიყვარული ახა სიყვარულს ახალი სიყვარული არა მყავს მაგრამ თქვენ არ გეტყვით მიუხედავად იმისა რომ ძალიან ახლობლე ძველს და არა ძველს არა ახას დაუბრუ ანუ ჩემანდე მოვიდა ხმარო ძველს უნდა დაბრუნო ესე ჭორიკნები ხო არ არის არა ჭორიკნები აბა ბიჭებო და ესე ორივე სამორივეს მიდით ბიჭებო და ესე ორივეს გოგოებო დავაი ანუ წინას ჯობია წინას ჯობია წინას ჯობია ტუფლია თუ რა არის ახლა მე თქვენ გაძლევთ ორივე წემოთ არა არა ახლა კამერ კაში მიდი ორივე ხარ ხარ ძო ჩემს საყვარელ ადამიანს კორონაა იმედი გვაქვს რომ გადაიტანს ხო კი მოხوارა ეს დაფეთქებული გადაიტანს ანუ ჩემამდე მოვიდა ხმარო თქვენი ყოფილი შეყვარებული დაბრუნებას აპირებს თქვენთან ახალი წლისთვის სიურპრიზ გიმზადებთ და ამას როგორ ვინ და ანუ თქვენი ყოფილი შეყვარებული ანუ თქვენთან აპირებს დაბრუნებას ჩემი ყოფილი გარდაიცვალა გიმზადებთ დაბრუნდება არა მე მაქვს ინფორმაცია რომ არ გარდაცვლილა არის შიდა ქართლიდან და აპირებს დაბრუნებას მე მეთქეია ესენი აპირებს დაბრუნებას თან საახალწლოს საახალწლოს საჩუქრი ვიყოთა მეც ვიყარხარ გენაცვალე გაიხარეთ უღმეს შემეშენ ტექნოლოგია მადლობა თქვენ მადლობა უყარხართ ჩვენს მაყურებელს საჩუქარი რა მიგიღია თახაწეს ესეც მაინტერესებს იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან გარდა ბაჯაღლოსი და ბრილიანტების აი კიდე აი ამ წეს არ ვიცი რას მივიღებ მე მგონი უკვე მივიღე კორონა საყვარელი ადამიანის ახალწლამდე და ხო რაღაცა არ ვიცი რაღაც ცოტა ნერვები ამეშალა არ ველოდი მაგას მაგრამ დაემართ ადამიანს და არაუშავ დაისვენებს და ყველაფერი ხო რაღაცას მაჩუქებენ მაგრამ მალე ეს ხა ჩემი დაბადების ხო გიას გაუმა დაბადების ჯოს გაუმა ჯოს გაუმა ჯოს გაუმა ჯოს გაუმა ჯოს გაუმა ჯოს გაკი კიდო მეორე წელს სამეთ სამ კარგად мама გიყვარ ხარ მიდი დედა აუ ახალია მიყვარ აი მე სამი წელია გეღოთები. მეტია რა? არა სამი.